APM Terminal Spotit Alantebis Twis Mosidvisa da Ganvitarebis Programas Importi 2017 წლიდან ახორციელებს. Programis Parglebshi Navsat Kursi Qovel Tsels Atamde Akhalgazrda Gadis 4 Tvian Theoriul to Praktikul Kurs Navsat Guris Sakmianobis Shesakheb. Importis Morigmana Kadma Kursi Dghes Dasrula. 8 Monatsilem Kompanias Tavianti Gamotsileba da Khedva Gauziara Imastan Dakavshirebit Tu Rogor Gamoiqenebs Kompaniashi Miqhebul Theoriul to Praktikul Gamotsilebas Momavalshi. Programa Importi მონაწილეებს საკმაოდ მრავალფეროვან სასწავლო გარემოს სთავაზობს. სასწავლო კურსის მანძილზე ისინი სასწავლო მოდულებს ეცნობიან. კომპანიის ხელმძღვანელობასთან მართავენ საინტერესო დისკუსიებს მნიშვნელოვან თემებზე. ასრულებენ გუნდურ თუ ინდივიდუალურ დავალებებს. წარმოადგენენ პრეზენტაციებს, რაც თავის მხრივ ხელს შეუწყობს მათ განავითარონ კონკურენტული უნარჩვევები. გუნდურობის შეგრძნება და უკეთ მოემზადონ შემდგომი კარიერული გამოწვევებისთვის. Ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო სტაჟირების გავლა APM Terminal-ში, იმიტომ რომ ეს არის გლობალური კომპანია. Რის შემდეგაც საშუალება მომეცემა ჩემი გამოცდილება და ის ცოდნა, რაც აქ დავაგროვე, უფრო უკეთ გამოვიყენო კარიერული წინსვლისთვის. Შანსი თუ მომეცემა, რომ აქ გავაგრძელო მუშაობა, ძალიან კარგი გამიხარდება და შევეცდები ყველანაირად გავამართლო იმედები. ხარისხიანი განათლების ხელშეწყობა APM Terminals ფოთის ერთ-ერთ უმთავრეს მიზანს წარმოადგენს. Importis პროგრამა უკვე წარმატებით მიმდინარეობს მეხუთე წელია და მიზნად ისახავს ახალგაზრდა ტალანტების ნავსადგურში დასაქმებას. აღნიშნული პროგრამა 4 თვის განმავლობაში გრძელდებოდა და 8 ადამიანს ადგილობრივ ფოთელ ახალგაზრდას მიეცა შესაძლებლობა გამოევლინა თავისი ნიჭი და შესაძლებლობები და უკეთ დაენახა ნავსადგურის მნიშვნელობა, როგორც პირადად მათთვის, ასევე ჩვენი ქალაქისთვის და ქვეყნისთვის. დარწმუნებული ვარ, ეს გამოცდილება დაეხმარება მათ პროფესიულ წინსვლასა და განვითარებაში. ტალანტების მოზიდვისა და განვითარების ანასხაურებადი პროგრამა 4 თვეს გრძელდება. კომპანიის ერთ-ერთი სტრატეგიული მიმართულება ახალგაზრდებისთვის ხარისხიანი განათლების მიწოდების ხელშეწყობაა. მსგავსი ინიციატივები კი სამომავლოდაც გაგრძელდება.